მე ვარ დავით ბიბილეიშვილი, ვარ მცირემხედველი და მინდა მოგიყვეთ ჩემი ისტორია განათლების მიღებასთან მიმართებით. თავიდანვე სკოლის წლებიდან უკვე მინდოდა სამართალზე ჩაბარება, სადღაც იყო ემოციური კავშირი, როდესაც დედაჩემი მიყვებოდა ისტორიებს ბაბუაჩემის პროფესიიდან გამომდინარე, ეს კიდევ მეტ მოტივაციას მაძლევდა გამხდარიყავი იურისტი. მოკლედ ჩავაბარე ეროვნული გამოცდები და პირველ დღეს უნივერსიტეტის დაწყებისას მივედი ჩვეულებრივად როგორც ყველა, გახარებული ვარ, ემოციურად დატვირთული და მაშინვე ავედი ადმინისტრაციაში, რათა გამეგო თუ როგორ შევძლებდი სწავლას. ვერ მიხვდნენ რა უნდა ექნა და მითხრეს რომ თუ მინდოდა განათლების მიღება, უნდა წავსულიყავი ევროპაში, სადაც იყო ადაპტირებული გარემო. სიმართლე გითხრათ, გამიკვირდა, რადგან მეუბნებიან ჩვენ ქვეყანაში სხვაში უნდა წახვიდე განათლების მისაღებად, რადგან აქ არ არის შესაბამისი გარემო. მე მომიწია პირველი შვალედურის გამოცდაზე, მოჩენილი ასისტენტისთვის მეკარნახა სადღაც 12 ფურცელი ჯერ შავად და შემდგომ თეთრად, რამაც მეც დამღალა ასისტენტიც და დამკლუბებელიც. და მიხვდნენ მე რომ ჭირდებოდა მაგალითად თქმოვანი პროგრამით აღჭურვილი კომპიუტერი, რითაც შევძლებდი დამოუკიდებლად ჩამებარებია გამოცდები. ну саболо ჯამში ჩემი ზანს მივაღწიე, გავხდი იურისტი, დავეუფლე ჩემ პროფესიას და ამაში დამეხმარა თვითონ უნივერსიტეტი, რადგან მათ ისწავლეს თუ როგორ უნდა დაიკმაყოფილებიათ ჩემი საჭიროებები. თუმცა მე კარგად მესმის, რომ ეს არაგვარებს სისტემურ პრობლემას, რადგან ინსტიტუციური მეხსიერება ხრება და სხვა სტუდენტი, როდესაც ჩააბარებს თუმდაც ამ ფაკულტეტზე, ამ სკოლაში, ეს გამქრალი იყოს და თავიდან უწევდეს იგივე გზის გავლა სხვა სტუდენტს. ამ პრობლემის გადაჭრისთვის სახელმწიფო უნდა შეიმუშაოს შესაბამისი რეგულაციები, რითაც უზრუნველყოფილი იქნება ინკლუზიური განათლება ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის და სხვა სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებისთვის. თუ ჩვენ გვინდა ჩვენი საზოგადოება იყოს ინკლუზიური, მაშინ ეს აუცილებელია.